ლექციაზე ერთ-ერთი ყველაზე ისეთი რაც ნახეთ, ნუ დაუინსტალეთ ლარაველი და ნახეთ როგორ მუშაობს ეს როუტერი, ხო? მეტი მე მგონი ვერაფერი მოასწავეთ ისეთი. ბლეიდზეც არ ვილაპარაკია. აი, ერთი რამდენიმე საკითხი მინდა აი დოკუმენტაციიდან რომ გავიაროთ, რაც ნუ ეს არის რა მნიშვნელოვანია მე ნაკლებადაც ჯობია რომ თავიდანვე ცოტა თეორიული ნაწილი გავიაროთ და მერე გადავიდეთ უფრო აი პრაქტიკული რაღაც გაკეთებაზე ლარაველით. აი ეს მინდა ვნახოთ, ესე იგი რიკვესტები და რიკვესტი და რესპონსის რიკვესტთან და რესპონსთან მუშაობა როგორ ხდება ლარაველიდან. ნუ ზოგადად საიტის ან ვებ აპლიკაციის მუშაობის პრინციპი, აი ძალიან ზოგადად რომ განვიხილოთ, არის რა, რომ მომხმარებლისგან მოგდის რაღაცა რიკვესტი, ან მომხმარებელი გთხოვს რაღაცა გვერდს და ჩვენ აქედან უბრუნებთ რაღაც რესპონს, ხო? ანუ იმ რიკვესტის შესაბამისად, რასაც მომხმარებელი გთხოვს, PHP აგენერირებს რაღაც პასუხს და აგზავნის უკან მომხმარებელთან. ძალიან აი level overview ზოგადად საიტის ჩატვირთვის ალბათ ეგ იქნება, ხო? ამიტომ აი request თი როგორ მივიღოთ, როგორ დავამუშავოთ და რაღაც ინფორმაცია როგორ წავიკითხოთ და მე რესპონსი როგორ დავაბრუნოთ ლარაველიდან, ნუ PHP-ით მაგის გაკეთება ასე თუ ისე ნახეთ. ანუ როგორ დავაკეთოთ ეგეთი რაღაცები, მე მგონი საჭიროა მაგის ცოდნა. ნუ ლარაველი ძალიან ამარტივებს ბევრ რაღაცას, ნუ ერთი უსაფრთხოების თემებს, ნუ ვალიდაციას. და ზოგადად სინტაქსიც უფრო ჩემი აზრით უფრო ასე ლამაზია ვიდრე სუფთა PHP-ით მაგის კეთება. ყველაზე ესე იგი, ანუ მარტივად request-თან მუშაობა არის ეგრეთ წოდებული dependency injection-ის დახმარებით ხდება, როცა ესე იგი იმ მეთოდს სადაც მოგდის request-ი, ეს შეიძლება იყოს კონტროლერში აღწერილი ჩვეულებრივი მეთოდი, ან იგივე თუნდაც აი routes პირდაპირ რო გადავცემთ რამე ფუნქციას, აქვს მნიშვნელობა, ხო, აქ ორნაირად შეგვიძლია მოთხოვნა მივიღოთ, ხო, ერთი რო routes პირდაპირ ესეთი ანონიმური, ეგრეთ წოდებული ანონიმური ფუნქცია გადავცეთ და მეორე გავუწეროთ რომელი კონტროლერის რომელმა მეთოდმა უნდა უპასუხოს აი ამ მოთხოვნას. ამ მეთოდს, ну, ორივე მეთოდი დავაკავოთ, მოდი. შეგვიძლია გადავცეთ ესეთი პარამეტრი. ეს არის request class-ის ობიექტი, რომელსაც ავტომატურად შექმნის ლარაველი და ანუ როგორ ქმნის და ამის უკან რა მუშაობს მაგათ შემდეგ ლექციებზე დავნახავთ. ანუ ჩვენ ხელით არ გვიწევს დავუშვათ აი ამ request კლასის ობიექტის შექმნა და მერე გადაცემა, ლარაველი ამას ავტომატურად აკეთებს. ანუ ესეთი პარამეტრი უნდა გადავცეთ ჩვენ მეთოდს და აი ამ ცვლადში იქნება მთელი ინფორმაცია, რაც კი request-ის შესახებ გვაქვს. ანუ როცა მომხმარებელი რაღაც links ხსნის. Ну, ეს request-ი არის რეალურად ეს illuminate http request კლასი, რომელიც vendors folder-ებიდან მოდის. ლარაველის სორში არის ასე ვთქვათ აღწერილი. და ხო, ანუ ესე იგი აი ამ ობიექტში ეს არის ესე იგი request class-ის ობიექტი, აი ეს ცვლადი არის ძალიან მეორე მეთოდი და ცვლადი, რაც ესე იგი request-თან მუშაობას გვიმარტივებს. Ну, მაგალითად, მოდი ისე აი ამ show user method-ს დაუბრუნდეთ და აქ აი ამ რაღაც შეზღუდვებს წერი აი ძილე შეზღუდვა, ხო, ეს არაფერდება არაფერში ამ მაგალითისთვის. გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. ხო, აი აქ ახლა ესეთი მაგალითია, რომ დინამიურ პარამეტრსაც იღებს ეს მეთოდი. და ამ შემთხვევაში, როცა გვინდა request-იც და პლუს დინამიური პარამეტრებიც, პირველ პარამეტრად უნდა იყოს request-ი. და შემდეგ ყველა დანარჩენი დინამიური პარამეტრი, რაც კი ჭირდება ჩვენ ფუნქციას. ხო, უნდა გვჭირდება ვთქვათ, რომ ჩვენ ვიყენებთ http request set
ჩანს რა ის ტექსტი. ესეთ კლასს ვიღებთ. კი ბატონო, ანუ ეს რეალურად არის აი აი ეს კლასი. შეგვიშალოს მაინც და ვაკეთებ. და შეგვიძლია ნებისმიერი ინფორმაცია ავიღოთ აი ამ ცვლადიდან. ну მაგალითად request-ში რა შედის? Ну შედის თუნდა მაგალითად ეს query პარამეტრები, რასაც მომხარებელი link-ში გამოაყოლებს. ხო, რა ვიცი ტესტი რაღაცა. აქ უნდა შევიდეთ. ესე იგი ხო, ეხლა გეტყვი, ანუ შევიდეთ ესეც link-ზე, ხო? ხო. დიეზი, ანუ ეს ესეთი რაღაც როა, ხო? ეს არის ეგრეთ წოდებული hash პარამეტრი, ანუ query string-ისგან განსხვავდება იმით, რომ ეს ინფორმაცია სერვერზე არ იგზავნება. ანუ PHP-დან აქ რა წერია, მაგას ვერ გავიგებთ. ეს არის ერთადერთი განკუთვნილი JavaScript-ისთვის. ანუ ერთადერთი შეგვიძლია JavaScript-დან გავიგოთ, არის ესეთი property არსებობს window location წერტილი hash. აი ეს დაგვიბრუნებს აი ამ hash-ის მნიშვნელობას. და ხო, ну, მე ანუ JavaScript-ი შეგვიძლია, ну, სხვადასხვა რაღაცებში გამოვიყენოთ. იდეა არის, რომ ამ hash-ის ცვლილებისას გვერდი არ refresh-ება. ანუ თუ ისეთ link-ზე გავაწევით, სადაც ყველაფერი დანარჩენი იგივეა, უბრალოდ ეს hash-ია განსხვავებული, გვერდი ისე შეიძლება, რომ არ დარეფრეშდება. ან გას სხვა link-ი მიენიჭება და ну, ასე რომ დინამიური საიტები იყენებენ ხოლმე, რომ refresh-ის გარეშე. ხო, etcordian site. აქ გაქვს კიდე on hash change მეთოდი. აი ეს on hash change მეთოდი არის, რომელიც შეიძლება callback-ად გამოიყენო, ანუ როცა ეს hash შეიცვლება, ავტომატურად ეს ფუნქცია გამოიძახება და სხვა გვერდით ჩატვირთო, ანუ შემდეგ მაგალითად როცა text დააწება, აქ შემთხვევაში ეს ფუნქცია გამოიძახება და რაღაც მოქმედება შეიძლება შეასრულოს. ერთადერთი განსხვავება ეგ არის. ხო, აქ ახლა რა გვინდა, რომ ესე იგი, როცა აქ შემოვა მომხმარებელი, მოგდის რაღაცა request ცვლადი, ხო? აი, request-ის ინფორმაცია. ამ request-ში არის ესე იგი, როგორც მაგალითად query string-ის შესახებ ინფორმაცია, მაგალითად header-ები, რა header-ებს აგზავნის მომხმარებელი, მაგალითად cookie-ის შესახებ ინფორმაცია. კიდე რა გვაქვს, იცა? ну ფორმიდან თუ იგზავნება ინფორმაცია post მეთოდით და არა query string-ით, ან get და post რაღაც რა ინფორმაციაც მოყვება, პირდაპირ შეგვიძლია ამ request ობიექტიდან ავიღოთ ყველაფერი და პლუს ამას კიდე ну ფაილებთან მუშაობაც შეგვიძლია, რომ ფაილი ავტვირთოთ მაგალითად ფორმიდან. ну ეგეც ფორმის ინფორმაციაში გადის მიწაში. ხო, და ну მოკლედ როგორც ვგარი, ძალიან ბევრი მეთოდი, რომელიც ამარტივებს მუშაობას, მაგალითად input მეთოდი შეგვიძლია გამოვიყენოთ post, ანუ იმის მიუხედავად post-ით იგზავნება ინფორმაცია თუ get-ით და ერთ-ერთი value-ის ინფორმაცია რო ავიღოთ, აი რასაც PHP-ში რასაც ეს post-და get ცვლადები აკეთებს, იგივე შეგვიძლია input მეთოდით გამოვაკეთოთ. ან დავბეჭდოთ, მოდი უბრალოდ აკეთებ. მაგალითად ID-ს მნიშვნელობა დავბეჭდოთ. და ну, ამ შემთხვევაში ის იქნება აი აქ რასაც გადავცემთ, მაგის მნიშვნელობა. get პარამეტრს რასაც გადავცემთ. ანუ ეს ID ან მოდის აი აქედან, აქ ID წერია მინში. ვე შეიძლება იყოს მაგალითად ფორმა თუ გვაქვს, სადაც არის ინფუტი და ამ ინფუტის name ატრიბუტი არის ID სტოლი და ეს ფორმა დასაბმიტდება post მეთოდით, ან get მეთოდით, არ აქვს მნიშვნელობა, მაინც ამ ესე იგი ინფუტში მოგვივა. ID-ის მნიშვნელობა
იძლია დაწერო HTML კოდი, მაგრამ ეგ ავტომატურად დაისკეიპდება. ან არ დაისკეიპდება. არ დაისკეიპდება. ნუ ეს იდეაში არც უნდა დაისკეიპდეს, იმიტომ ეს არანაირ პრობლემას არ შექმნის. თავისთავად ეს ემირებს. ნუ ამას ახალ თუ ბაზაში მოინდა ფამის გაშვებას, იქ თვითონ მე იმ მომენტში თვითონ ლარაველი ასე და ისკეიპს როც საჭირო. ხო, ნუ კიდე ანუ ძალიან ბევრი მეთოდები არის ეგეთი, მაგალითად შეგვიძლია გამოვიყენოთ მეთოდი რომელიც გვიბრუნებს რა მეთოდით იხდება ლინკი. ანუ ეს იქნება გეთი ან პოსტი, ხო, იმის მიხედვით როგორ იძახებს მომხმარებელი ამ ლინკს. და არის ესეთი is method მეთოდი, რომელსაც შეგვიძლია გადავცეთ მეთოდის სახელი და დააბრუნებს true and false. იმის მიხედვით ნუ ეს გეთია, ან გეთ მეთოდით ვაკითხავთ თუ არა გვერდს. შეგვიძლია დავწეროთ ესეთი პირობა, ხო, if is method get. ну этот ну виаში ერთ შეხედვით ბევრი არაფერი ამ PHP-დან შეგვიძლია სწრაფად გაკეთება, მაგრამ მაინც კარგია რომ არის რაღაცები, ანუ უფრო ამარტივებს და უფრო ასე კომფორტულ სკდის ესეთი რაღაცების კეთებას, იმიტომ რომ ბევრჯერ დაგჭირდება ხოლმე ასეთი ოპერაციების შესრულება და რაც უფრო ლაბაზი სინტაქსი გავაკეთებთ, უფრო კეთილი. კიდე რაები გვაქვს? აი მაგალითად გვაქვს request pass ესეთი მეთოდი, რომელიც აბრუნებს link-ს, მისამართს, ანუ რა link-ზე შემოდის მომხმარებელი, ანუ domain-ის შემდეგ რა წერია, ხო? მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ახლა request pass მეთოდის გამოძახება დააბრუნებს აი ამას users, ხო? ხო, ეგეც შეიძლება დაგჭირდეს რეალურად საიდან ეშვება კოდი რო გავიგოთ. ახლაც შეიძლება გატესტო მაგალითად რა რაიმე ლინკზე ხარ თუ არა, ანუ ეს დააბრუნებს true-ს, თუ იწება ეს ფასი admin-ით და შემდეგ ნებისმიერი რაც არ უნდა მოყოლოდეს, ხო, ფიფქი მაგას ნიშნავს. admin-ით შემდეგ რაც არ უნდა მოდიოდეს, მაინც დაემთხვევა ამ ტესტს, ასე ვთქვათ. კაი, მოდი დოკუმენტაციას ჩავყვეთ და რაც მე ნაკლებად საჭირო იქნება იმის მიხედვით, URL-ი აბრუნებს links, სრულ links, აი ამ ნაწილს, ანუ query string-ის გარეშე, და full URL-ი აბრუნებს query string-იან at მთლიანს. ესეც ორი საჭირო მეთოდია. ის მეთოდი ნახეთ. ხო, აი ერთი მომენტი არის, ეგრეთ წოდებული ნორმალიზაცია და ნუ ტრიმინგი რაც ნიშნავს. ტრიმი ნიშნავს სტრინგიდან სპეისების მოშორებას თავში და ბოლოში. ანუ თუ მომხმარებელი გამოგზავნის აი ესეთ რაღაცას, დაუშვათ სპეისებს თავშიც და ბოლოშიც, ხო? ლარაველი, ნუ ეგრე არის სტანდარტულად დაკონფიგურებული, რომ ამ სპეისებს თავიდან და ბოლოდან მოაშორებს. ხო, თავიდან და ბოლოდან შუაში არა, ან ტრიმინგი მაგას ნიშნავს. ну როგორც წესი ეს ფეისები პრაქტიკული თვალსაზრისით ხშირ შემთხვევაში ძელმეტია ხოლმე და ანუ ისედაც დაგჭირდებოდა მაგის გაკეთება ადრე თუ გია გაუნდ ზოგიერთი ველის გარდა, ну მაგასეთ პაროლის ველიდან რომ მოაშოროს არასწორი იქნება, იმიტომ რომ ნუ იქ შეიძლება ფეისინგიდან პაროლში რა ჩაოლებული სიმბოლოა, მომხმარებელი სახელს რო ავსებს მომხმარებელი და მომხმარებელი სახელს ფეისი ბოლოვდება, ან იმეილის ფეისი ბოლოვდება, ძელმეტი ის არის, ხო, არ უნდა ხდებოდეს ესე. და ხო, ის რა ქვია, ნორმალიზაცია ნიშნავს, რომ თუ მოდის ცარიელი მნიშვნელობა, აი ესეთ რაღაცას თუ გამოვიძახებთ, რეალურად მოგვივა ნალი. ანუ ეგეთ რაღაცას აკეთებს ლარაველი. ნუ ამის გათიშვა, ასე რომ ვთქვათ, შეგვიძლია თუ არ გჭირდება, მაგრამ ნუ როგორც წესი
არაფერს არ აფუჭებს და პირიქით სხვა შემთხვევაში ეგრეც გვინდა რომ იყოს ხოლმე, ანუ თუ ძალიან საზონის გვინდა ნალი და სპეისები გვინდა რომ მოშორებული იყოს. ого сарвелистинг მომხარებელთან сарвелистингის მიღება არა აი რაში შეიძლება დაგჭირდეს იშვიათად რომ მართლა იმენა сарвелистинг ინდოდეს ხშირ შემთხვევაში გჭირდება უბრალოდ იმის შემოწმება сарвелია თუ არა და უბრალოდ ის პირობას გადასცემ და შეამოწმებ და უშო თუ ეგეთი რაღაც გინდა request all method-ი გვიბრუნებს მთლიან ინფორმაციას მასივის სახით ან თუ ფორმა ეგზამენ მთლიანად ფორმის ინფორმაცია დაიბეჭდება, თუ query პარამეტრები გვაქვს, ყველა query პარამეტრის მნიშვნელობა დაიბეჭდება. აი ესეთი რაღაცაა. ხო, მოდი ECO-თი აღარ დაბეჭდოთ, ეს ერთი ძალიან სასარგებლო ფუნქცია აქვს Laravel-ს, ესეთი DD ფუნქცია, რომელიც დიბაგინგისთვის გამოიყენება. და ანუ როგორც პრინტერს ვიყენებდით და ესე ვქო ვარდამს ვიყენებდით რომლებიც ასე ვთქვათ რაღაც ლამაზად ბეჭდავდათ მასივის მნიშვნელობას ან ნებისმიერ სვადის მნიშვნელობას ეს დიდი ფუნქციაც ხო ეს ლარაველის არის ანუ ლარაველის გარეთ ჩვეულებრივ PHP კოდში ამას ვერ გამოვიძახებთ და ნუ ამ შემთხვევაში ეს დიდი დაგვიბრუნებს აი ხო ასეთ ლამაზ ვარიანტს. ამას ეს არაფერი extension-ი არ ჭირდება, თვითონ ანუ ესე ესეთნაირად რო იყოს, თვითონ Laravel-ი ეს ფუნქციონალია მოკლედ ეს რა, მას ჩაშლილად ჩანდეს ყველა. შეგვიძლია რაღაც პარამეტრები დავამატოთ კიდე. და მოკლედ, ნუ ამ შემთხვევაში ეს გამოვიძახეთ request all-ი, ხო? ანუ get-ით იქნებოდა post-ით, ყველა well-ს გვიბრუნებს როგორც massive-ს. ეს request all method-ი. ხო, ნუ input-ი ნახეთ და აქ სახელის გადაცემა მხოლოდ ამ კონკრეტულ ველს დაგვიბრუნებს. ანუ აი ეს აქ რასაც გადავცემთ, არის რეალურად აი ამ მასივის key, ხო, აქ რაც წერია. ამ მასივიდან ამოიღებს მხოლოდ ერთ ელემენტს. ნუ შეგვიძლია რამდენიმე ელემენტი ამოვიღოთ, არა მხოლოდ ერთი. რამდენიმე ელემენტი ამოვარჩიოთ. ხო, აი ესეც საინტერესო მაგალითია, შეგვიძლია input მეთოდი საერთოდ არ გამოვიყენოთ მაგალითად თუ ასე გირჩენია და პირდაპირ დინამიურად property სახელი დავწეროთ request ობიექტის შემდეგ. მაგალითად შეგვიძლია ერთ-ერთი ცვლადი ავიღოთ, აი ტესტი მაგალითად და გამოვიძახოთ request test მაგალითად. ნუ ეს დაგვიწერს აი ამ test вот параметрის მნიშვნელობას რაც არის ან ტოლობის მარჯვენა რაც წერი. Ну ეს ფუნქციონალიც როგორ მუშაობს რეალურად ერთ-ერთ წინა ლექციებზე გავლილი გვაქვს, ანუ დიდი ალბათობით ეს იქნება ეგრეთ წოდებული მაგიური მეთოდები რო გავიარეთ, ანუ ქვედა ტირე get ასეთი მეთოდი ახსენეთ ჩვენ და სავარაუდოდ ამ სწორად ამას იყენებს Laravel-ი, ანუ როცა დინამიურად რაღაც პროპერტის ვიძახებთ, რომ წინასწარ რამ request ობიექტში ეს პროპერტი ვერ იარსებებს, ხო, იმიტომ რომ ჩვენ აქ რაც გადავცემთ, რა როგორც წინასწარ არ ეცოდნება, ხო. ამიტომ რაც ხო, იმის გამო რომ ესეთი ამ ობიექტში არ არსებობს, გამოიძახება ეს მეთოდი ამ კლასში, ნუ ამ ობიექტის კლასიდან და ეს მეთოდი რეალურად კითხულობს მერე უკვე request-იდან. იქნება ეს get to post-ი მის მიხედვით. ის მომადგენელი მაგალითად ეს რო არსებობდეს, სავარაუდოდ დააბუნებს null-ს, იმიტომ რომ ანუ null ნიშნავს, რომ ეს ინფორმაცია არ გვაქვს, ანუ შეცდომა არ მოხდება არცერთ range-ში. იგივე მოხდებოდა input-ს რო გადავცეთ, input ხვა დააბუნებს შეცდომას ახლა რაღაცა ისეთი კირო გადასცე, რომელიც არ არსებობს, ანუ ესეც ნალს აბუნებს და ზუსტად ანალოგიურ შედეგს დააბუნებდეს, ესეც სტილში გამოძახებით. აქ რა შეიძლება დაგჭირდეს ამ ეტაპზე. Cookie-ის წაკითხვაც request ობიექტიდან ხდება და ესეც ძალიან მარტივია, ანუ ვიძახებთ ისე რომ request ფლაც და ვიძახებთ cookie მეთოდს, რომელსაც გადავცემთ cookie-ის სახელს.
და დაგვიბრუნდება ამ ქუქის ინფორმაცია. Ну, ერთი რაც უნდა აღვნიშნოთ არის, რომ ქუქის ინფორმაცია სტანდარტულად როცა აი ამ web middleware-დან ქვნით ქუქის, ლარაველი ავტომატურად ინახავს დაშიფრული სახით. რაც ანუ მოხარებელმა ხელით რომ შეცვალოს იმ ქუქიში რაღაცა, ეს ნიშნავს, რომ ავტომატურად, ასე ვთქვათ, არავალიდურად ჩაითვლება ეს ქუქი და ანუ აღარ წაიკითხავს ლარაველი. ანუ გარანტია გაქვს, რომ ესე იგი თუ მომხარებელთან ამ ქუქი შეინახავ, ის ხელით არ იქნება დარედაქტირებული. Ну, ამის გათიშვაც შეიძლება, ну, ასე ვთქვათ, ლარაველი არ გაიძულებს, რომ რაღაცა თავისი ფუნქციონალი გამოიყენო მაინდამაინც, მაგრამ ну, კიდევ ერთხელ, ანუ როგორც წესი, ეს გვჭირდება ხოლმე და იმიტომა დიფოლტად ეგეთი დიფოლტად იმიტომა ფუნქციონალი, რომ როგორც წესი გვჭირდება ხოლმე, ანუ ტყუილა არ არის ხოლმე. Ну, თუ რამეში ხელს გვიშლის, შეგვიძლია. როგორ? ანუ ну, რასაც გადასცემ, იმას შეინახავს, როგორც პარული არ უნდა გადასცემოთ. შეფარული შენახო, აი ასე მიუხედავად იმისა, რომ დაშიფრული. ფაილებთან მუშაობა მოდი ჯერ არ გვინდა, ცოტა შემდეგ იმას ვქნათ. ну, ძირითადი ეს ინფორმაცია მთავარი რაც response object-ian შეიძლება გავაკეთოთ, ну, აი მაგალითად ესეც ხშირად გამოგვადგება ხოლმე, მაგალითად თუ request-ი მოგდის, ესე იგი JSON ფორმატში, პირდაპირ შეგვიძლია, რომ აი როგორც JavaScript-დან ავიღებდით რამე properties მნიშვნელობას, პირდაპირ აი ამ inputs ესეთი წერტილით გამოყოფილი ეს გადავცეთ მისამართი, ასე რომ ვთქვათ, იმ properties, ხო? ანუ ეს გულისხმობს, რომ ამ შემთხვევაში request-ში მოდის ესეთი ინფორმაცია, აი JSON ფაილში არის user-ი და user-ში არის რაღაცა name object-ი. ანუ აი ესეთი JSON-ი მოგვიდის მოთხოვნაში და input-ი, ანუ ამის დავშოთ JSON decode-ი და რაღაცეებს გამოძახება ხელით არ გვჭირდება, პირდაპირ input-ს გადავცემთ აი user-ს წერტილი names და დაგვიგვინებს ამ ნიშნულობას, რაც აქ იქნება. ხო, ეს შეიძლება Ajax-ით მოდიოდა, შეიძლება ну, მობილური აპლიკაციიდან მოდიოდეს, თუ სერვისებს უკეთებთ, ან ნებისმიერ ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება მოდიოდეს. ну, ეს არის ხო, ესე იგი request-ი და request-ს რო დავამუშავებთ და ესე იგი request-ს რო დავამუშავებთ და უკვე პასუხის გაგზავნის დრო მოვა მომხარებელთან, დაგჭირდება response object-ი, რომლის მუშაობის პრინციპიც ну იგივეა, ну ესეც რაღაც response ცვლადი გვაქვს, რომელიც გლობალური ცვლადი არის, ან ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია, უბრალოდ გლობალური ფუნქცია არის, ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია გამოვიძახოთ, ან root-ში ან controller-ში. ну სტანდარტულად თუ რაიმე string-ს დავაგუნებთ ისეთნაირად, ლარაველი ავტომატურად გადასცემს ამ მნიშვნელობას response object-ს და ну დაბრუნდება მაინც ჩვეულებრივი response. ანუ არ არის აუცილებელი, რომ ესეთი რაღაცა გამოვიძახოთ და უშუალოდ მაინც response ფუნქცია რო გამოვიძახოთ სიტყვაზე. თუ დავაბრუნებს string-ს ან massive-ის შემთხვევაშიც იგივე ხდება. massive-ის შემთხვევაშიც ავტომატურად ლარაველი გადასცემს ამ მნიშვნელობას response object-ს. აი ამ response-ზეა საუბარი და დაგვიბრუნდება ჩვეულებრივი response. ხო, response-ის დაბრუნების ორი ვარიანტია, როგორც ვთქვი, ესე იგი ერთი რომ გამოვიძახოთ ეს response ცვლადი, ეს უფრო სწორად რა თქმა უნდა ვეკითხე, ეს ფუნქცია
და ნუ გადავცეთ პარამეტრები, ან დავუბრუნოთ ჩვეულებრივი view, ასე ვთქვათ, HTML content. ორივე შემთხვევაში რეალურად ერთი და იგივე რაღაც ხდება, ერთი და იგივე response მოდის, უბრალოდ ჩვენთვის არის სინტაქსურად გამარტივებული, რომ როცა HTML-ს დაბრუნება გვინდა, იქ status კოდებზე და ჰედერებზე და ეგეთ რაღაცებზე ხელით განსაზღვრა, როგორც ეს აღარ გვჭირდება ხოლმე და უბრალოდ სინტაქსურად ვიძახებთ ხოლმე views და მეტი არაფერი. თუმცა შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ჰედერიც გამოვაყოლოთ views-თან ერთად და რამე არასტანდარტული response-იც, მაგალითად, არა 200 კოდით, არამედ სხვა რაღაცა კოდით. Ну, хо, მაგალითად, აი ეს რისპონსი გამოვიძახოთ. Вот. Да, ეს არის სტატუს კოდი, ну, სტანდარტულად მაინც 200 იქნება, სავარაუდოდ. და შეგვიძლია ჰედერებიც გამოვაყოლოთ. Ну, ჩვეულებრივად PHP-შიც ჰედერ ფუნქციას ვიძახებდით, ესეთნაირად პაკეტებით და შეგვიძლია ნებისმიერი ჰედერი დავამატოთ, ხო, რაც გამიხარდება Laravel-შიც იგივე ჰედერ მეთოდი არსებობს და აქაც შეგვიძლია რომ ნებისმიერი ჰედერი დავამატოთ. Ну, ორი პარამეტრი გადაეცემა ამას, ერთი ჰედერის მნიშვნელობა და ჰედერის სახელი და მეორე მნიშვნელობა. ეს მეთოდები, ну, response-ში, response object-ში რა მეთოდებიც არის? ანუ ერთმანეთზე ასე ვთქვა გადამადი არის, ანუ შეგვიძლია ეს ჰედერი რამდენჯერმე გამოვიძახოთ. ანუ აქ ამთავრდება, ასე ვთქვა, ეს სტრუქტურულად ამ response-ის აწყობა, ასე ვთქვა. ხო, აქ შეგვიძლია რაღაც ჰედერი დავაკეთოთ და თუ მეორე ჰედერიც გვინდა, კიდე ერთხელ გამოვიძახოთ ჰედერი. Ну, ჰედერების შემთხვევაში, თუ რამდენიმე ჰედერის დაბრუნება გვინდა, არის მეორე ვარიანტიც, მაგალითად, ესეთი viz headers, ესეთი მეთოდი არსებობს და ამას გადაეცემა მასივი. სადაც key value წვლილები იქნება, ანუ ჰედერის სახელი და ჰედერის მნიშვნელობა, ესეთნაირად რამდენიც გამოხარდება შეგვიძლია გადავაცოთ. ну, აქეთ მარცხენა მხარეს ჰედერის სახელი, აქეთ ჰედერის მნიშვნელობა. აი ეს ეს მეთოდი უბრალოდ ეგ. ну, cookies წაკითხვა ნახეთ როგორ ხდებოდა response-დან და cookies შექმნა უკვე response-ის ნაწილია, ხო? ანუ როცა response ვაგზავნით, ანუ იდეაში cookie-ს შექმნა დადის იქამდე, რომ რაღაც ჰედერი უნდა გავაყოლოთ, სპეციალური ჰედერი უნდა გავაყოლოთ, ანუ ესეც response-ის ნაწილში ხდება, როცა response-ი იგზავნება მოხარებელთან და აი სადაც დავუშვათ აი ჰედერების დაწერა შეგვიძლია, იქ შეგვიძლია უბრალოდ ესეთი cookie მეთოდი გამოვიძახოთ, გადავწეთ სახელი, მნიშვნელობა და წუთები, ესე იგი რამდენი წუთის განმავლობაში გვინდა რომ ეს cookie ინახებოდეს მომხმარებლის კომპიუტერში, რის მერეც ავტომატურად წაიშლება. Ну თუ სხვა დამატებითი პარამეტრებიც გვინდა, რაც უკვე გავლილი გვაქვს, რა შეიძლება ეს პარამეტრები იყოს, მისამართი, დომენი, უსაფრთხო HTTPS თუნდა იგზავნებოდეს მხოლოდ თუ არა და HTTP პროტოკოლი თუნდა იგზავნებოდეს მხოლოდ თუ არა, ამების ჩაწერაც შეგვიძლია. თუმცა სავალდებულო არის მხოლოდ აი ეს სამი პარამეტრი. უბრალოდ ну, ზოგადად ეს ორი პარამეტრი იქნება სავალდებულო, თუ ამას არ გადავცემთ, შეიძლება სესიის cookie ამ რომელიც ავტომატურად წაიშლება, როცა ბრაუზერი დაიხურა. ხო, response-ის სახით შეგვიძლია დავაბრუნოთ გადამისამართებაც, ანუ არა რაღაც დავუშვათ HTML-ი ან ტექსტი ან რაღაცა, არამედ ისეთი ჰედერი დავაბრუნოთ, ჰედერში დავაბრუნოთ ისეთი რაღაც უბრალოდ, რომ როცა ეს ინფორმაცია ბრაუზერს მიუვა, უბრალოდ ადგეს და სხვა ლინკზე გადავიდეს. და ამ შემთხვევაში ну, ჩვეულებრივ PHP-ში ამას ვაკეთებდით, ესე ხო, header და location header-ს თუ გავაყოლებდით,
რამე სხვა მისამართით, ხო, მაგალითად test PHP, როცა მოხარებელი შემოვა აი ამ მისამართზე, გადავამისამართებდით რაღაც test PHP-ზე სიტყვას. ლარავილის შემთხვევაში შეგვიძლია დავაბუნოთ, ან გადამისამართება დავაბუნოთ, ასე ვთქვათ, direct და მისამართი სადაც გვინდა რომ დაბუნდეს, გადავიდეს მოხარებელი. ანუ ამ შემთხვევაში ახლა რო შევიდეთ ან /ara user-ზე გადავალთ /user-ზე. თავის, იმიტომ რომ აქედან დაბრუნდება ესეთ ჰედერი, აი ნახე, ამის უკან რა ხდება რომ ნახოთ. ანუ როცა ამ ლინკს ხსნით, აი ეს არის პირველი ლინკი, საიდანაც გადავისამართით, ანუ რეალურად რა ლინკზე შევდიოდით, აქ ბრაუზერმა დაგვიბრუნა ჰედერებში არა 200 კოდი, არამედ 301. ანუ 301 ნიშნავს მუდმივად გადამისამართებას, ესე იგი ყოველთვის როცა ამ ლინკზე შევალთ, უნდა მოხდეს გადამისამართება. და ეს როცა ესეთი პასუხი ბრუნდება, ამას ბევრი ბრაუზერი აკეშირებს და შეიძლება სერვერს აღარც მოთხოვოს პასუხი, პირდაპირ როცა აქ შეხვალ თავის გადაგამისამართოს რა, როცა 301 ბრუნდება. და აი აქ უნდა იყოს სად რანინგზე ვამისამართებთ. რესპონსში უნდა ჩანდეს ესეთ, ანუ ჩანს. ან მე 300. აა ეს წინა 1-3 301 გადამისამართო და 302. ეს რა უცნაურია ორივე რო ჩანს. ეს შეიძლება დაკეშილი არის ძველი, ორივე არ უნდა ჩანდეს მე. ანუ 302 ამისამართებს რეალურად, აი არ ჩანს რა location-ზე ამისამართებს. ანუ ეს ზუსტად ის location-ია, რასაც PHP-ში header-ს ვაწუდით ხოლმე, ხო, ესეთ რაღაცას წერტილს წერალს ვნახეთ, აი ეს რაღაც უბრალოდ ეს ჰედერია, აი რაც აქ ჩანს, ხო, ესე იგი, როცა მოდის 301 ან 302 კოდი. 302 ნიშნავს არა მუდმივად მისამართებას, ანუ როცა მეორე თამლინგზე შემოვალთ, მაინც უნდა შეამოწმოს ბრაუზერმა გვამისამართებს თუ არა სერვერი, ანუ ეს არ ნიშნავს, რომ ყოველთვის გადაგვამისამართებს, როცა 302 მოდის. ანუ დროებითი გადამისამართება. და რა ლინგზე უნდა გადავიდეს, უკვე მოდის აი ამ location header-ში. ხო, გადამისამართებას რაც შეეხება, ჩვენ აქ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ. აი redirecting to named roads. ანუ roads შეგვიძლია დავაკვათ სახელი, ძნა ლექციაზე მე მგონი ეს არ გითქვია. და ნუ რეალურად roads შეიძლება საკმაოდ ესეთი გრძელი, ასე რთული, ასე ვთქვათ, სტრუქტურა ქონდეს ან დინამიური პარამეტრები შედიოდეს შეგნთან რაღაცა. ანუ პირდაპირ roads ვერ გავწერთ, როცა roads-ზე მინდა გადამისამართება. ამ შემთხვევაში roads შეგვიძლია დავაკვათ სახელი და გადამისამართების დროს დავჩავწეროთ, ესე იგი, უბრალოდ გამოვიძახოთ redirect ფუნქცია და შემდეგ გამოვიძახოთ route მეთოდი და გადავწერთ ამ route-ის სახელი, რომელზეც უნდა გადამისამართება. კი, მაგ შემთხვევაში თუ ფორმიდან გადმოდის, უფრო დაგჭირდება უკან გადამისამართება. ამ ადგილიდან საიდანაც მოდიოდა. ხო, აი ეს ხდება, ესე იგი, route-ისთვის სახელის დარქმევა, ყველაფერს იგივენაირად წერთ route-ზე, როგორც აკეთებდით.
და უბრალოდ ბოლოში ვიძახებთ name method-ს და გადავცემ სახელს, რაც გვინდა. ეს ჩვენზე დამოკიდებულია. Ну, ისეთ სახელი უნდა კონდეს, რომ შეიძლება აღწერდეს აი ამ roles, რომ მე სადაც გადამისამართებას აკეთებ, იქ მივხვდე, რომ დაახლოებით რა roles-ზე ხდება გადამისამართება. რაღაცნაირად უნდა აღწერდეს ეს სახელი ამ roles. ეგარი მთელი ამის ლოგიკა. და ამ შემთხვევაში ესე იგი, როცა გვინდა user profile-ზე გადამისამართება, redirect-ში აი აქ მაგალითად ეხა, ხო, აქ users დავაკვათ რამის სახელი, მაგალითად name user, ესე მაგალითად დავაკვათ და გადამისამართება გავაკეთოთ roles-ზე, რომელსაც ქვია user. Und ხო, პრინციპში ეს იმუშავებს, იმიტომ რომ ეს არასავალდებული პარამეტრი არის. როგორც ერთი აქ რა ხდება რომ ინტერფეის request და ჩვენ შევიდეთ ის პირდაპირ, ხო? კი ბატონო, ეს ანუ გადაამისამართებს მაინც user-ზე და ცარიელი მასივი დაიბეჭდება, იმიტომ რომ არც query string-ში და არც form-დან არაფერი არ გზავნა. ანუ რა გავაკეთეთ აქ, რომ აი ამ roles დავაკეთეთ სახელი, დავაკეთეთ user-ი პირობითად და redirect გავაკეთეთ აი აქედან უკვე გავაკეთეთ redirect-ი ამ სახელიან roles-ზე. ანუ ამ roles, ესე იგი რა ლინკი შეესაბამება, Laravel მაგას ავტომატურად იხდა, იმიტომ რომ აქ ესეთი რაღაცა გვჩაწერილი და გადაამისამართა user, ну, код user. აქედან პარამეტრების გაყოლებაც შეგვიძლია, რა თქმა უნდა, იმ დინამიურ პარამეტრს. დინამიური პარამეტრის მნიშვნელობაც რო გავაყოლოთ გადაამისამართებისას და ეგ წესით უნდა მოხდეს, აი ესეთნაირად. ID Tonia ხო, ამ შემთხვევაში მარტო user-ზე კი არ გადაგვამისამართებს, გადაგვამისამართებს იმ პარამეტრითაც, რაც წერან გამოიტოვეთ. როცა ეს არ გადავეცით, ნუ შეცდომა არ დააბრუნა, იმიტომ რომ ეს არასავალდებული პარამეტრი იყო. არა, აქ რო ეს გაუქრო და ესეც არ გადავცეთ, ესე თამაში შეცდომა უნდა დააბრუნოს. ხო, ანუ ეს იგივე რაც იმ ამ ლინკზე user-ზე შეხვიდე პირდაპირ და ეს პარამეტრი არ გადასცა, იგი ნახეთ წინა ლექციაზე რომ შეცდომას აკეთებს. ანუ ამ შემთხვევაში ან ეს უნდა გავხადოთ არასავალდებულო, ან ეს პარამეტრი უნდა გადავცეთ. Redirect-ის დროს. Да, შეცდომა უნდა გადავიდეს, ჩვენ ალბათ ვიზუალურად ხომ არ იმოგვიდა. ანუ ესე? ესე. ამას აწერდა სად რომელ ფაილზე მოხდა შეცდომა? ა ანუ რომელ ფაილში მოხდა? აი, PDF-ში რა, როცა შეგეძლო ზედი დიზაინი. შეიძლება ძველი ვერსია გაქვს. PHP-ის ძველი ვერსია თუ გიყენია? არა, PHP-ში შეგიყენია. PHP-ში გიყენია? დაინტერესება. შეიძლება უფრო ახალი გაქვს. შეიძლება Laravel-ი არის გამოსულ ახალი და დავაკეთე მაშინ ისე გამოვხდა. ეს არის გეტყვი ახლა რომელი ვერსიაა? ესეთ 5-4 უნდა იყოს, ისე კი არ გადამამოწმებია. ხუთი 4-ია კი. ნახე აბა რომელი ვერსია გიყენია და ის მიხედვით. კონფიგურაციებში არ შეცვლილია ხა არაფერს. რავი, დიზაინის შეცვლა, ამის დიზაინის შეცვლა მე მგონი არც აქვს. სხვა დიზაინი გამოვიდეს exception. ანუ უბრალოდ არ ვიცი, მაგრამ მე მგონი რომ არ აქვს. კაი, redirect-ით ნახეთ, ესე იგი route-ზე სახელის დარქმევა როგორ ხდება.
Ну, აი მაგალითად, ესეც აი ეს არის მეთოდი საჭირო პირდაპირ JSON response-ს რა დავაბრუნოთ. შეგვიძლია პირდაპირ მასივი გადავცეთ აი ამ response ფუნქციას. ეს ხშირად დაგვჭირდება მაგალითად აი API საწყობის შემთხვევაში, მაგალითად მობილურ აპლიკაციას API-ზე როცა მოგვიწევს მუშაობა, როგორც წესი ინფორმაციის გაგზავნა JSON ფორმატში ხდება ამ შემთხვევაში და ესეთი JSON-თან სამუშაო ფუნქციები გამოსადეგი იქნება ეგეთ შემთხვევაში. პირდაპირ გადავცემთ მასივს. ანუ შეიძლება რაღაცა უკვე მასივი იყოს. და დაგვიბრუნდება ესეთი JSON string. Ну, ამის გაკეთება შეიძლება PHP-თან უფრო მარტივია. Brown JSON encode ფუნქცია არსებობს მზა. რომელთაც პირდაპირ JSON string შეგიძლია დააგენერირო. თუმცა ესეც თქვათ გამოსადეგი რაღაცაა და ხო, პლუს JSON encode-ისგან იმ განსხვავდება, რომ header-ში აბრუნებს სწორ response type-ს, ანუ application JSON-ს აბრუნებს, რაც ანუ კლიენტს ეუბნება, რომ JSON ფორმატში მიდის response-ი და არა ჩვეული HTML-ში ან text-ში. Ja, fixer JSON-ს ფუნქცია არ იყო და დააკვირდი SQL-ნ ან აი აქ რომ ნახო, ეხა აქ მოგვდის application JSON. ან ბევრი კლიენტისთვის, მაგალითად მობილური აპლიკაციისთვის ან სხვა კლიენტისთვის ეს კონტენტ, სწორი კონტენტ ტიპის გაყოლება მნიშვნელოვანია, შეიძლება რაღაცა აიღოს არასწორ კონტენტ ტიპს თუ გაგზავნ. ეს რო გაუგზავნოთ პირდაპირ ესეთი რაღაცა რო გავაკეთოთ, JSON encode. ეს იგივე შედეგს დააბრუნებს, მაგრამ ამ შემთხვევაში პასუხი იქნება text HTML. ანუ ამ შემთხვევაში მოგვიწევს, რომ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ანუ ხელით მივამჭოთ story content type. აი ესეთი რაღაცის გაკეთება მოგვიწევდა. ნუ გადავცეთ ეს და აქ პლუს კიდე header-ში გავაყოლოთ content type. ну и сразу ხო application analysis. ამ ფუნქციის გამოძახება response-დან ავტომატურად აკეთებს მას. ის იყო request-ი, როცა პირიქით კლიენტი იგზავნის JSON-ს body-ში ასე. ან ფორმის ნატაკი არ მოგდის request-ში მოგდის JSON, ეგეთ რაღაცა შეიძლება რა. და მაგის გასაკეთებლად მანდილან ინფორმაციის საკითხავს აგინდა, პირდაპირ შეგიძლია input mic input მეთოდი იყო, input-ს გადასცემდი ეგეთ ასეთნაირად. ეგეთ response-ს request-ი ну ხო, ძირითადად ეს იყო. კიდე პატარ-პატარა რაღაცეები დაგვჭა იქ flash data როგორ მუშაობს და რაღაც ამ ფორმის ვალიდაციებზე როგორ გადავალთ, მე მაგას მე მოგვიგუნდებით. ძირითადად რაც აი უნდა ვიცოდეთ მე აუცილებლად ეს იყო request-ი და response. ხო, მეტი არ აი მოდი ახლა გადავიდეთ middleware-ზე. Server service rocket ჯობია დასაბამი. საიტის
ხო, ну, в принципе, იგივეა, უბრალოდ view-ების გამოძახება ალბათ აღარ დაგჭირდება ხოლმე. თუ ან თუ ნაკლებად დაგჭირდება, უბრალოდ ან JSON-ი უნდა დააბრუნო საბოლოო სახით, ან XML-ი, ან რამე სხვა ფორმატი. ლოგიკა იგივეა. მობილური აპლიკაცია როა იმის უკან ან საიდანაც მობილური აპლიკაციას დატა მისდის. შეიძლება, ну, ბევრი რაღაც შეიძლება იმის უკან იყოს, მაგრამ შეიძლება Laravel-ის ჩოლები Laravel-ის აპლიკაცია იყოს. Ну, იმისთვის API-ისთვის არსებობს microframework-ი, უფრო ნაკლები ფუნქციონალი, რომელსაც აქვს და უფრო სწრაფი არის იდეაში. ერთ-ერთი მაგალითი არის ეგეთი Lumen-ი, რომელიც თვითონ ამ Laravel-ის შექმნელების შექმნილია. იგივე Laravel-ი არის. Overall შედარებით უფრო ნაკლები ფუნქციონალი აქვს. ანუ აქ ხო დისკუსიები დაგვიდება არა კი ამასაც მე ერთ ბოლოსკენ ერთ ლექციით შევავლოთ თვალი რა განსხვავება იდეაში თუ აი აპლიკაციის API-ს აკეთებ და არ შეიძლება რაღაც ისეთი ძალიან ცუდი ფუნქციონალი კარგი იდეა ალბათ რომ ეს გამოიყენო იმიტომ რომ ბევრად უფრო სწრაფი არის ვიდრე Laravel-ი უფრო ნაკლებ ოპერაციებს ასრულებს ყოველ request-ზე და ერთი რო სწრაფი იქნება აპლიკაცია, მეორე მარტივიც იქნება შედარებით. აი აქ არის შედარებაც არის სიჩქარეში, ესეც ესეც microframework-ებია. და ну, როგორც თვითონ ძახიან, ყველაზე სწრაფი სუმენია. დონ დანარჩენი პრინციპი იგივეა, როუტები გაქვს, იგივე მიდლვერები და კონტროლერები request-ის მას იგივეა, ძირითადი ნაწილი იგივეა, როგორც Laravel-ზე, უბრალოდ რაღაცები გამარტივებული. აი, მიდლვეარებზე ვიღავით გაჩერებული. იდეაში საკმაოდ იდეა მიდლვეარის ძალიან მარტივია, თავიდან შეიძლება ცოტა რთულად ჩანდეს, მაგრამ ძალიან მარტივ რაღაცას აკეთებს. მიდლვეარი არის, აი, რო წარმოიდგინო რაღაც ფუნქციები, კლასები, რომელიც უნდა გაიაროს request-მა, სანამ საბოლოოდ ჩვენ route-ამდე მოვა. ანუ ბევრი დაუშვათ შეიძლება შეამოწმო რაღაცა ველი თუ არის აი ამ request-ში, რაღაცა ველი თუ აკმაყოფილებს რაღაც მოთხოვნას, მხოლოდ იმ შემთხვევაში უპასუხო, მხოლოდ იმ შემთხვევაში მიუშვა route-ამდე. ან ნებისმიერი სხვა ტიპის ну route-ამდე და მე route-დან კონტროლერამდე. და პირ კონტროლერზე ხოლმე მივიდა თან ჯერაც უნდა როუტან მივიდეთ და მე კონტროლერზე. ანუ რაღაც დონეები უნდა გაიაროს მოკლედ ამ request-მა, ანუ ფილტრივით რაღაც დონეები უნდა გაიაროს, ჯერ ერთი, მერე მეორე, მერე მესამე, ანუ რამდენი მიდლვერი შეგვექნება, ძალიან ანუ ნებისმიერი რაოდენობის მიდლვერი შეგვექნება თოთ. ფილტრაციას არაკეთებს, ანუ რეალურად request-ს არ ცვლით, ანუ მაგისტრის არ არის განსაზღვრულობთ. ფილტრივით არის, ანუ რაღაც დონეებს გადის რა. შეიძლება არ შეიძლება როგორც თავიდან მოდი რა request-იც მოდიოდა თავიდან, როუტამდე იგივე მივიდეს ზუსტად. World validation-ს უკეთებდეთ, არის თუ არა რაღაც ველი სწორი, ან მომხარებელი არის თუ არა დალოგინებული. ან cookie. კი, validation-ისთვის არის ცალკე. მაგალითად არის თუ არა რაღაც კუკი შენახული და ეგეთი ტიპის ანუ ისეთი ოპერაცია რაც ყველა request-ს ჭირდება მიუხედავად იმისა რომელ route-ს ვიზახებთ. ანუ ეს ერთი და იგივე ლოგიკა ყველა route-ში ცალსაფერ ვარ წერო. ანუ დაუშვათ უეჭველი გინდა რომ რაღაცა ერთი კონკრეტული კუკი იდოს მომხარებელთან ხო ისე ყოველთვის იცი რომ ან რაღაცა გვერდზე უნდა გადაამისამართო ან რაღაც შეცნობა დაუბრუნო თუ ეს კუკი არ არის. ანუ ეგ ლოგიკა ყველა route-ში რო არწერო და ყველა route-ში არ ამოწმო ეგ კუკი გაქვს თუ არა. უბრალოდ ადგები ერთ middleware-ს შექმნი, რომელიც გაეშვება მანამ სამ route-ამდე მივა request-ი და პირდაპირ ეს route-ი გადაამისამართებს ან დადებს ამ კუკის რა. რაღაც გლობალური route-ამდე შესრულებადი ფუნქცია. Ну, middleware შექმნა ძალიან მარტივია. Artisan command line-ით ხდება, რომელიც შეიძლება გაგვივლია, ამიტომ უბრალოდ კოდის დონეზე ვნახოთ რა ხდება. აი ამ folder-ში
ხდება მაგის შექმნა, ესე იგი ვარტ app folder-ში, შემდეგ არის http folder-ი და შემდეგ middleware folder-ი, სადაც ნუ laravel-ის მოყვება ეს 4 middleware-ი. აი მაგალითად ხო ეს trim-ზე რაც თქვი, ერთ-ერთი middleware-ის ფუნქციონალია ზუსტად ეს trim-ი, რომ ყველა input-ის slots მოაშორო space-ები, ხო? დიაში ნორმალიზაცია შეიძლება ამ base რომელიმე base იმაში იყოს redirect ზუსტად საწერია მაგის ფუნქციონალი აქ ესე იგი config app-ში უნდა იყოს ყველა ეგეთი middleware აი აქ app http kernel-ში არის ყველა middleware-ი, რაც კი დარეგისტრირებულია მოკლედ. ნუ მაგალითად აი ეს ამოწმებს maintenance mode-ში არის თუ არა საიტი. ან კონფიგურაციის პარამეტრი შეიძლება რომ თუ რაღაცა ცვლილებას ვაკეთებ საიტზე და დროებით გათიშვა გვინდა, დაიწერება რომ საიტი დროებით გათიშულია რაღაცის გამო, ხო? ეს middleware-ი ამოწმებს რომ არის თუ არა maintenance mode-ში, ხო? ყველა request-ს ან მიუხედავად იმისა, რომ ეს როუც ვაკითხავთ, ეს შემოწმება გვჭირდება მეც. ხო, ყველა როუზე საერთოდ ვაწეროთ, რომ არის თუ არა საიტი maintenance mode-ში და თუ არის ეს და აგვინდა თუ არა ეს, გლობალურად გავუწერეთ ეს middleware-ს და ყოველთვის გაიშვება სანამ როუტამდე მივალთ. ნუ ეს რაღაც post size უკეთებს ვალიდაციას, ეს trim-ავს და აი ეს convert empty strings to null. ეს არის ის middleware, რომელიც ცარიელ string-ებს აკონვერტირებს ნალად. აბუნებს ნალად. Real დადი? არა, ეს HTTP middleware-ში არ არის. ხო, გლობალურად არის გაზრდილი. აი group-ებზე მე მივარ. იდეაში middleware-ი შექმნა ძალიან მარტივი არის, ჩვეულებრივი კლასი უნდა შევქმნათ, რომელსაც ექნება რომელიც იქნება, ნუ ამ namespace-ში და ექნება ერთ-ერთი მეთოდი, რომელსაც ექნება handle. ანუ ეს სახელი უნდა ეხოს აუცილებლად ამ მეთოდს. და ნუ ამ handle მეთოდს გადაეცემა request-ის ინფორმაცია, ორი პარამეტრი გადაეცემა request-ი. სადაც ნუ როგორ ეს არის ის request-ი, რომელზეც წერან ლაპარაკობდით, ანუ request-ში რა ინფორმაციაც არის, ყველაფერი არის ამ ცვლადში და მეორე არის ეს next ცვლადი, რომელსაც ვიძახებთ აი ამ handle მეთოდის ბოლოს და ამ next ცვლადის გამოძახება თავის request-ის როცა გადავცემთ, ეს ნიშნავს, რომ შემდეგ middleware-ზე უნდა გადავიდეს laravel. closure-ს ხო ხო არის ეს? არა, closure-ს ეძახიან აი ანონიმურ ფუნქციას იდეაში, ეს PHP-ის კლასი არის. და ესე იგი closure-ი არის ანონიმური ფუნქცია, ფუნქცია, რომელსაც სახელი არ აქვს. ესეთნაირადაც შეიძლება ვთქვათ ამ კლასის ობიექტს შექმნა ეგეთი ანონიმური ფუნქცია. თუმცა არ აქვს სახელი. აი მაგალითად უნდა იყოს ეს ტესტი. use closure როარ დაგვეწერა, მაშინ აქ დაგჭირდებოდა დახრილი ხაზის დაწერა. მაგის გამო უწერია აქ, რომ ნუ იდეაში როცა გარე namespace-დან იყენებ რაღაც სხვა კლასებს, ნუ ზოგს უჩენია, რომ ერთ ადგილას ეწეროს ყველა ისეთი namespace-ი, წინას წაგანსაცვლოს თავშივე და შემდეგ უბრალოდ მხოლოდ სახელები დაწეროს ამ კლასი იქნება თუ ფუნქციის. ხო, აქ
განსაზღვრავს closure-ი უნდა global namespace-დან. Ну use statement-ის დროს აჭირდება დახრილი ხაზი, ეს ვარ დაგვეწერა conditional-ი რაც არის, აქ დაჭირდება და დახრილი ხაზი დაწყება, რომ global-ური namespace-დან დაწყებული იყოს, ასე ვთქვათ, გამოსახება. Ну, მოკლედ ორი პარამეტრი გადაეცემა, ეს არის next-ი და next, როცა გამოვიძახებთ, უნდა გადავცეთ request-ი, request flag-ი, იმიტომ რომ შემდეგ middleware-საც კონდეს ეს request flag-ი, ანუ შემდეგ middleware-ს გადაეცემა ის request-ი, რა request-საც ეს middleware-ი გადასცემს. ხო, აქ რაღაც დავამატოთ request-ში ან შევცვალოთ, შემდეგ middleware-საც გვინდა რომ ეს შეცვლილი request-ი მიუვიდეს, იმიტომ რომ იმანაც იგივე დატაზე იმოქმედოს, რაც საბოლოოდ რო უნდა მიუვიდეს. სალსალკე ობიექტებზე რო არ იმოქმედონ ორივემ, ერთი და იგივე request-ი უნდა გავგზავნოთ ყველა middleware-ს, რასაც გზად გავივლით, ასე რომ ვთქვათ, და საბოლოოდ ეს request-ი მიუვა მე route-ს. და route-დან მე ამ ფუნქციას ან კონტროლერს. Ну, აქ მაგალითად ძალიან მარტივ რაღაცას აკეთებს, ამოწმებს request-იდან მიღებულ age ცვლადის მნიშვნელობა არის თუ არა ნაკლები 200-ზე. Ну, შეიძლება გეთ პარამეტრიდან მოდიოდეს და შეიძლება პოსტიდან და თუ 200-ზე ნაკლებია, ამის ამართებს თავარ გვერდზე. ანუ თუ ამ, ესე იგი, ამ middleware-ს ჩავდგავთ საიტზე და გავააქტიურებთ, ესე იგი, ყველა links უნდა გავაყოლოთ ესეთი რაღაცა, ხო, age და ეს age ტოლი უნდა იყოს просто хоп, толи უნდა იყოს 200-ზე მეტი მნიშვნელობის. ძინავ შემთხვევაში ყოველთვის გადამისამართლების თავად გვერდზე. აქ წერია ეგეთ ფუნქციონალს. ისე რომ route-ამდე საერთოდ ამიღოთ. Route, აი აქ ამის უკან რო იდგეს რაღაც route-ი, ხო, დავუშვით user. User რაღაც, ხო? ამ user-ის შესაბამისი route-ი ჩვენ გვაქვს, მაგრამ თუ ესეთი link-ით ესეთი link-ით მივაკითხავთ, როგორც კი ესე იგი ჯერ შესრულდება ეს middleware-ი ზად, ესე იგი სანამ route-ამდე მივალთ და იმის გამო რომ აქ დახვდება ესეთ რაღაცა, პირდაპირ გადავამთავარ გვერდზე ან იმ user route-ამდე. ეს შეიძლება მოქმედებდეს ყველა link-ზე თუ გლობალურად გავააქტიურებთ. შეგვიძლია მოქმედებდეს მხოლოდ კონკრეტულ route-ზე. ანუ როცა რაღაც routes ან routes-ების ჯგუფს გამოვიძახებთ, მხოლოდ მაშინ გაიაროს ეს middleware. გლობალურად გლობალურად თუ გვინდა რომ მოქმედებდეს ყველა route-ზე, წერტ აი აქ app http kernel file-ში, აქ არის მასივი, მაგალითად middleware მასივი, სადაც წერტ აი ამ, ასე იგი, middleware კლასის სრულ მისამართს. აი ესეთნაირად. App http middleware, შემდეგ ჩვენი კლასის სახელი და შემდეგ 2.2.2 და სხვა კლას. ეს დააბრუნებს, აი ეს ესეთ რაღაცა დააბრუნებს string-ად ამ კლასის სახელს. იდეაში დააბრუნებს აი ამას თლიანად რა, რაცაც წერი. ეს რეალურად ხო string-ი არ არის, ჩვენ გვინდა რომ ასეს დავაცეთ ბოლოს მისამართი აი ამ კლასს. ეს იმოქმედებს ყველა route-ზე, ყველა ნებისმიერ group-ში. თუ გვინდა რომ მაგალითად მხოლოდ web group-ზე ვიმოქმედოთ, ну, შესაბამისად აი აქ ჩავამატებთ ამ მასივის შიგნით. თუ გვინდა რომ app-ზე ვიმოქმედოთ, აქ დავამატებთ. Ну, web-ზე დამატება ნიშნავს მაგალითად, რომ აი ამ ფაილში რო ჩავწერთ შეგვინდ route-ებს, მხოლოდ იმ route-ებზე იმოქმედებს ეს middleware. თუ დავწერთ მაგალითად აი აქ console.php-ში, აქ არის მოქმედებს ეს middleware, იმიტომ რომ ეს web ტიპის route-ებზე დავამატეთ ხოლმე. და თუ გვინდა რომ მხოლოდ მაგალითად აი ამ მაგალითად ამ route-ს და ამ route-ს როცა მივაკითხავთ, მხოლოდ მაშინ იმოქმედოს ამ middleware-მა. მაშინ ეს ორი route-ი უნდა გავაერთიანოთ middleware-ის შიგნით. და მაგის სინტაქსი არის, მაგის სინტაქსი არის gateway ხა როგორი. აი ესეთი. ანუ
უნდა შევქმნათ უბრალოდ როუტების ჯგუფი. რაღაცა გვექნება. ჯგუფი და ამ ჯგუფს გადაეცემა ესეთ რაღაცა, ესე იგი პირველ პარამეტრად გადაეცემა მასივი. სადაც შეიძლება იყოს ესეთ რაღაცა middleware, სხვა რაღაცები შეიძლება იყოს. აა და მნიშვნელობა არის იმ middleware-ების სია, რომელიც ამ როუტების ჯგუფზე შესვლისას უნდა გავიაროთ. ზა. ნუ მაგალითად ვე როქია. სორი. მძლიერების ჯგუფი, ხო, ვები. ანუ აი ამ სახელს წერტ დიაში, რაც აგა, რაც აქცერია, ეს არის მძლიერების ჯგუფი. ანუ რო ესე იგი, გამოდის რომ როუტების რაღაც ჯგუფს ვანიჭებთ, წინ უყენებთ, ასე რომ ვთქვათ, მძლიერების რაღაც ჯგუფს. ეგეთ რაღაც გამოდის. და აქ ესე იგი მეორე ბოლოს იქნება ჩვეულებრივი ფუნქცია. და აქ რამდენი აი ამ ფუნქციის შიგნით რამდენი როუტი შეგვიძლია გავიხადება, იმდენი შეგვიძლია შევქმნით ესე მეტ. როგორც გარეთ შევქმნით, აქ ნუ რა გქონდა სხვადასხვა ლინკებით და სხვადასხვა კონტროლერით. ანუ ყველა აი ამ როუტზე ნებისმიერ ამ როუტიდან რომელიც უნდა გამოვიძახოთ, ჯერ გაეშვება აი ის middleware-ები, რაც web ის შიგნით არის აღწერილი kernel PHP-ში აი აქ. ან მაგალითად როცა მივაკითხავთ user რაღაცა ID-ს, შესრულდება, ნუ შესრულდება ეს middleware-ებიც, იმიტომ რომ გლობალურად არის ეს მიღწევლი. და მე შესრულდება ეს ექვსივე და ბოლოს ამ დამუშავებული request-ით მივალთ აი ამ მეთოდამდე. ამ კონტროლერის ამ მეთოდამდე. თუ გვინდა არა როუტების ჯგუფი, არამედ კონკრეტულად ერთი როუტი, შეგვიძლია აი აქ შევქმნათ, აქ დავამატოთ როუტ, ეგრეთ წოდებული როუტ middleware-ი და ეს არის უბრალოდ რო წერტ იგივენაირად middleware კლასის სრულმისამართს, უბრალოდ ვარქნოთ რაღაცა სახელს. ანუ ეს არის აი ამ middleware კლასის სახელი. და შემდეგ აი აქ უკვე ვიძახებთ მაგ სახელით. მაგალითად, გვინდა შესრულდეს როუტების ეს ჯგუფი და პლუს აი ეს რაღაც აუს ბეისიკ middleware. შეგვიძლია ეს რაღაც გავაკეთოთ ან მხოლოდ ეს რა დარჩეს. ესე ფაქტ. ეს ხო, თუ გვინდა რომ ერთი ვარიანტი არის ეს, რომ როცა გვაქვს რაღაც როუტების ჯგუფი და ამ როუტებზე, ყველა ამ როუტზე გვინდა რომ რაღაც middleware-ი ან middleware-ები შევასრულოთ. შეიძლება იყოს ესეთი შემთხვევა, რომ კონდეს ერთი როუტი და ამ როუტზე გვინდოდეს მხოლოდ და მხოლოდ ამ როუტზე გვინდოდეს რამდენიმე middleware-ის შესრულება. ამ შემთხვევაში შეგვიძლია აქედან გამოვიძახოთ middleware მეთოდი, ანუ აი ამ როუტიდან და გადავცეთ ჩამონათვალი middleware-ის. მაგალითად, ები და ამდენი პარამეტრის გამოყენება, იმდენი შეგვიძლია გადავცეთ middleware-ების ან middleware-ების ჯგუფის სახელს. ხო, იგივე, რასაც იქ მასივ ოთხს გადავეცით წეღან იმ ჯგუფს, იგივე პრინციპით შეგვიძლია გადავცეთ აქაც. ნუ ხო, აქ მაგალითად, ხო ესეთი მაგალითი არის, ამ თვითონ ამ handle methods
როცა routes ვანიჭებთ middleware-ს, შეგვიძლია პლუს პარამეტრის გადავცეთ. ანუ თითოეული უშტესტი რაღაც შეიძლება გვინდოდეს, რომ თითოეული route-ისთვის სხვადასხვა კრიტერიუმები შეამოწმოს ამ middleware-მა. მაგალითად, როცა ამ routes ვანიჭებთ დავუშვათ, ესე იგი ამ middleware-ს, რაღაცა roles სიტყვაზე, ხო? რა მაგალითის ახლა დოკუმენტაციაში არის. როცა ამ middleware-ს მოწევთ, დავუშვათ, არ გვინდა რომ შეამოწმოს ეს user-ი არის თუ არა admin. მაგალითად show admin მეთოდი გვაქვს, ხო? Admin-ის პროფილის გვერდზე შევდივართ და არ გვინდა რომ შეამოწმოს middleware-მა არის თუ არა ეს admin. ну тоже шоулები юзერი არ გვინდა რომ შეამოწმოს юзერი არის თუ არა შოულები ან დალოგინებული არის თუ არა შეიძლება მაგას ნიშნავს ეს პარამეტრი რაც აქ ესე იგი ესეთი სინტაქსით გადაეცემა ხო ანუ ეს არის middleware-ის სახელი და ეს არის პარამეტრი რაც შემდეგ გადაეცემა პარამეტრის მნიშვნელობა ეს პარამეტრი მოგვივა მესამე პარამეტრად უკვე აი middleware კლასის შიგნით რა თქმა უნდა ეს აღწერილი არც ასე აი ხო ესე იგი ეს არის closure-ის შემდეგ პირველი არის request-ი ისე მერე closure-ი და მერე ეს პარამეტრი რაც ორი წერტილი შემდეგ წერი ამ შემთხვევაში აი ამ role ცვლადის მნიშვნელობა იქნება editor და აკვა, ну, მე რანერ როგორ შეამოწმებ და რაღაცა, ეგ უკვე საკეთე მარი, ანუ ამოწმებ request-ში რა user-ი დაქვს, მაგას აქვს თუ არა editor-ის როლი. თუ არა აქვს, რამე შეცდომას დააბრუნებ. თუ აქვს, გამოიძახებ როგორც ინსტრუქციას, რომ შემდეგ როგორც გადავდეს. აი რა დაგჩა ამ გიორგი პიტონ ნუ აი მაგალითად ესეც შეიძლება და გამოგაგვის ხოლმე ხანდახან terminable middleware ანუ ეს ნიშნავს ეს რაღაცას რომ როცა response-ი გაეგზავნება უკვე ნუ ეს ხო middleware-ის ლოგიკა არის რომ სანამ response-ის გაგზავნამდე მივასაქმე მანამდე უნდა გაეშვას ხო მაგრამ შეიძლება დაგხვიდეს რაღაც მომენტში რომ გაგზავნის შემდეგაც რაღაც ლოგიკა შეასრულოს ლოგიკა middleware ну მაგალითად სესიის middleware-მა რომ სესიის ინფორმაცია შეინახოს მომხმარებლის ანუ ის როგორც ესე იგი request-ი როგორც შეცვლის ამ ინფორმაციას იმის მიხედვით მე სესიაში ამ დაუშვათ მომავალ დაბაზაში სესიის ინფორმაცია რომ შეინახოს გვაქ handle მეთოდთან ერთად შეგვიძლია terminate მეთოდი შევქმნათ ესეც სახელი ეს არის განსაზღვრული ან terminate უნდა დავარქოთ აუცილებლად აქაც request-ის გადაეცემა ამას და response-ის ნუ response-ი უკვე გვაქვს და იმიტომ შეგვიძლია რომ გადავწეთ ამ ფუნქციას ორივე ცვლადი და ნუ ეს terminate-ი გაეშვება მაშინ როცა უკვე response-ი გაგზავნილია მომხმარებლად ეს ორი საკითხიც გავიარეთ მოდი დღეს view-ები ზოგადად არა blade-ი ან ზოგადად view როგორ ბრუნდება ლარაველში და CSS-ი როგორ მუშაობს. Ну, იდეაში თავიდან როგორც ვთქვით, ესე იგი response-ის დაბრუნება შეიძლება ერთი რომ გამოვიძახოთ response ფუნქცია ესეთნაირად და რაღაც
შემდეგ ან JSON-ი გამოვიძახოთ, ან თვითონ ამას გადავწერთ string-ად რაიმე მნიშვნელობა და ნუ რასაც გადავწერთ, ის დაბრუნდება მოხმარებელთან. მეორე ვარიანტი არის, რომ დავაბრუნოთ ესეთი გამოვიძახოთ view ფუნქცია, რომელსაც გადავწერთ view ფაილის მისამართს. ეს view ფაილები ინახება resources views აი ამ ფოლდერში. და ნუ სახელის დარქმების პრინციპი არის ერთნაირი, ნუ თვითონ ფაილის სახელი იმის მიხედვით ეს view რასაკეთებს და ბოლოში ბოლოვდება ასე ვთქვათ blade.php-ით. ეს blade-ი არის template engine-ი Laravel-ის, რომელსაც შემდეგ ლექციაზე ნახავთ როგორ მუშაობს. და ამ შემთხვევაში ლოგიკა იქნება აქ პარამეტრის გადაცემის უბრალოდ ფაილის სახელი blade.php-ის გარეშე. აი views გადავცემთ ფაილის სახელს, რომელიც ამას ზოგადად Laravel-ი ავტომატურად მოძებნის resources views folder-ის შიგნით და მოძებნის ამას plus blade.php. ანუ საბოლოო ტიპის აი ამ ფაილს. და ნუ ეს ნიშნავს, რომ ესე იგი response-ში უნდა დაბრუნდეს აი ესეთი HTML-ი, რაც ამ ფაილის შიგნით ინახება. ანუ ეხლა რომ გამოვიძახოთ ჩვენ ეს ლინკი, ნუ თავიდან სტანდარტულად ეგეთი რაღაც ეგვი უნდა ბრუნდებოდეს, სადაც Laravel-ს უშვებთ. Ну, აი ეს, ასე ვთქვათ, Laravel-ის სტანდარტული გვერდი რაც არის, იხატება აი ამ welcome blade php და თავისი css-ი javascript-ი არა, მაგრამ სხვა ყველაფერი მოყვება აი ამ ფაილს. ხო, ну ამ views ჩვენ შეგვიძლია გადავცეთ ნებისმიერი ინფორმაცია control-დან ან controller-დან. Ну დიაში ამ ფუნქციის რაღაცა, ამ ფუნქციის შიგნით რომ წერ რაღაცას, შეიძლება ჩაითვალოს, რომ ზუსტად იგივე რაღაცის დაწერა შეიძლება controller-ის შიგნით მეთოდშიც. ანუ ცალ-ცალკე ამ სხვადასხვა ფაილებში რო არ გადავიდეთ, გადმოვიდეთ ხოლმე, ჩათვალე, რომ აი ეს კოდი შეიძლება ზუსტად იგივენაირად გეწეროს აი ამ controller-ის მეთოდის შიგნით. აი ესეთი რაღაც. რაც წერია აი ამ ანონიმურ ფუნქციაში. ხო, ამ views, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია გადავცეთ ნებისმიერი რაოდენობის ინფორმაცია და ამ შემთხვევაში ლოგიკა არის შემდეგი. Ну, მაგალითად გადავცეთ რაღაც ცვლადი, ну, დავაკოთ name-ი და გადავცეთ რაღაც მნიშვნელობა, რაც ჩვენ გვიხარდება. და ასე შემდეგ ნებისმიერი რაოდენობის ცვლადები შეგვიძლია ესეთანაირად გადავცეთ. ჩვეულებრივი მასივი არის ეს მეორე პარამეტრი. და ლოგიკა არის, რომ აი ამ blade php-ს შიგნით შეიქმნება ცვლადი, რომლის სახელი იქნება name-ი და მნიშვნელობა იქნება ეს, რასაც გადავწერთ. ანუ აქ მაგალითად ახლა აი Laravel-ის სადაც წერია, ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, გამოვიტანოთ აი ამ name ცვლადის მნიშვნელობა და დაიწერება ის, რასაც გადავწერთ. იუდა. Ну, ესეთი რაღაცა, ესო ესეთი ფრჩხილები, ორი ცალი, ეს არის blade-ის სინტაქსი. და ну, უბრალოდ ნიშნავს, რომ ეს ამ ცალდის მნიშვნელობა დაიბეჭდეს. ანუ რასაც echo აკეთებს, ივე საკეთებს ეს ესეთი სინტაქსი. Ну, а blade-ს კიდე რაები შეუძლია, მაგას შემდეგ ლექციაზე ნახავთ, უფრო გაცილებით ბევრი რაღაც გაკეთება შეუძლია blade-ს. ხო, და ნუ ანალოგიურად შეგვიძლია, როგორც ვთქვი, ესე იგი, ბევრი ესეთი ინფორმაცია გამოვაყოლოთ views. ერთი, ხო, კიდე მეორენაირი სინტაქსი არსებობს, რომელიც შეიძლება გამოგვადგეს სხვა რამეშიც. ეს არის with მეთოდი. With მეთოდს გადაეცემა ორი პარამეტრი, ერთი არის სახელი, ფუნქციის და ცვლადის და მეორე მნიშვნელობა.
აი ასეთი სინტაქსის ნაცვლად შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ და ეს იგივე შედეგს მოგცემს ზუსტად. ისე ფუნქციები ეს რა სიჭირდება? ფუნქციები აქ შეგვიძლია როგორ დავწერთ ალბათ. ოკეი, აქ ნებისმიერი რაღაც შეგვიძლია გადასცე. ესეთი რაღაცა შეიძლება იდეაში. და აქ მოიძახებ ამას როგორც ფუნქციას. ხოლმე იმუშავებს. ცა რაღაცები მოვიგონე შეიძლება. აა მოიცა აქ ფაქსიმს ინდექსებს. აა. ო, იმუშავებს ჩვენ. და ნევანოს უნდა იმუშავოს. ანუ აქ რასაც გადასცემ ესე იგი აი ამ ცვლადის მნიშვნელობა იქნება მეორე პარამეტრი ამ ვიზ ფუნქციის. რა ნებისმიერი რამე თუ გინდა ეს გადაეცი, რა ქვია, ანონიმური კლასი გადაეცი ამ კლასის ობიექტი, ან რა ვიცი, რაც გავიხარდება, ის შეიძლება გადასცე. ხო, კიდე სინტაქსი აქვს. ну ам view ესეთი ფასადი არსებობს, ფასადი რა არის მაგასაც გავიგეთ მერე. ну შეგვიძლია შევამოწმოთ აი ამ view ну სტატიკური კლასი ჩავთავაროთ, მაგრამ ჩვეული სტატიკური მეთოდი არის ეს აი ამ view კლასში და შეგვიძლია შევამოწმოთ გვაქვს თუ არა ესეთი blade file, ხო? ეს არის იგივენაირად email წერტილი emails წერტილი როცა არის გამოყოფილი, ეს ნიშნავს, რომ emails folder-ში გვაქვს customer blade page. ანუ ესეთი ესაა, ანუ slash-ის ნაცვლად ხმარობენ წერტილს. ანუ ეს ნიშნავს, რომ აქ არის view-ში გვინდა არის emails და ამის გვინდა არის customer blade page. ესეთი ფაი. ამას ამოწმებს, ანუ არსებობს თუ არა ესეთი ფაილი. ვიფასადი, ინფორმაციის გადაცემა ის მეთოდით ნახეთ. ხო, აი ეს sharing data to all views, ანუ შეიძლება დაგჭირდეს ესეთი რაღაცა, რომ ყველა view-ში Windows-ის რაღაც კონკრეტული ინფორმაცია რო კონდეს ან რაღაც ისეთი ცვლადი, რომელიც ყველა view-ში წაკითხვადი იქნება. ну ერთი ვარიანტია, რომ ყველა როცა view-ს გამოვიძახებთ, ყველა view-ს უწეროთ ეს view-ს ანუ აქ გავატანოთ მასივად ეგ ცვლადი. და მეორე ვარიანტია, რომ აი ესეთი სპეციალური კლასი არსებობს service provider-ების, რომელსაც გავარჩევთ ერთ-ერთ შემდეგ ლექციაზე, დასაკეთებს. ამ სერვის პროვაიდერებში გვაქვს ესეთი boot მეთოდი, ეს app service provider-ი უკვე შექმნილი არის და ეგ არის აი აქ app service provider-ში აი ეს boot მეთოდი უკვე არსებობს და უბრალოდ ვიძახებთ აი ესე იგი ვიყენებთ აი ამ view pass-ს, რაც წეგან ნახეთ და view share მეთოდს ვიძახებთ. და ამ share მეთოდს უკვე იგივე ლოგიკით გადაეცემა პარამეტრები, რაც with მეთოდი რო ქონდა. დავუშვათ ეს name-ი გლობალურად გავაზიაროთ, ასე რომ ვთქვათ ყველა view-სთვის. ну დავაქვათ, დავუშვათ რაღაცა global name-ი. და აი აქ
Welcome shake, I'm over the hot, this global name. სხვა სერვის პროვაიდერებს უშუალოდ არ იმუშავებს, ხო? სხვა სერვის პროვაიდერშიც იმუშავებს, უბრალოდ ეგ სერვის პროვაიდერი დარეგისტრირებული უნდა იყოს და მაგ ის დარეგისტრირება ხდება სოდარის. მაგ ის დარეგისტრირება ხდება, აი აქ. Ну, амазе мере про деталურად გავიგეთ. აი ეს უკეთებდით, ეს დავარეფრეშოთ და იგივე შედეგი გვექნება, ხო? ანუ აი აქ. შემიძლია რომ მივცეთ, აკაც რაღაცა დაიწერეთ. ანუ რომელი კონტროლერიდანაც არ უნდა დავაბრუნოთ view, ხო, აქ რა საერთოდ არაფერი სულ გადავწე. და ისე გამოვიძახო, ეს ცვლადი მაინც ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი იქნება ამ view-ში. ეს არის ესე იგი, ასე ვთქვათ, გლობალურად გაზიარება როგორ ხდება რაღაცა ცვლადის და view composer-ები, ესეც საკმაოდ გამოსადეგი რაღაცა არის ხშირად. View composer-ები აკეთებს ეს რაღაცას, რომ გამოიძახება რაღაცა კლასი მაშინ, როცა კონკრეტული view სტარენდერება გვინდა. აი მაგალითად შეგვიძლია შევქმნათ აი ესეთი კლასი, რომელსაც საჩევი ნახავთ ჩვენზე არის დამოკიდებული, ნუ ამ შემთხვევაში ინახავს დოკუმენტაციის მიხედვით ინახავს app folder-ში, შემდეგ http folder-ში, შემდეგ შექმნა ესეთი view composer folder-ი აი აქ view composers. ხო, ეს რა თქმა უნდა არ არის სავალდებულო რომ მაინდა მეც აქ შევქმნათ. თუმცა თუ ბევრი view composer-ი გვექნება მომავალში, ну, кай идеяა რომ საკუთარ folder-ში იყოს თავმოყრილი ყველა და რაღაცა profiles composer file ისა კლასი შექმნა. Ну, ჩვენ დავაკვა დავუშვათ user კლასი, user controller-ი ქონდა და user composer-ი დავაკვა. ამ კლასის შიგნით ხდება ესეთი რაღაცა, ну, namespace-ი რა თქმა უნდა იქნება იგივე, რამ სამარძეც ვართ, ხო? ვართ app folder-ში, ვართ http-ში და ვართ view composers folder-ში, ამიტომ namespace-იც ამ სტრუქტურას უნდა ემთხოვდეს და შემდეგ გვქმნით ფაილის შესაბამის, ანუ ფაილს რა სახელიც ქვია, იგივე სახელით გვქმნით კლას. და ამ კლასში გვაქვს აი ესეთი compose მეთოდი, ესეთი სახელით უნდა შევქნათ მეთოდი. ამ მეთოდს პარამეტრად მიუვა views ინსტანსი, ანუ რომელი view-ს რენდერდება იმ views ინსტანსი. ეს view არის იგივე რაღაცა, აი ამ სლაიდში შეგვით იქნება იგივე რაღაცა, რასაც აბრუნებს აი ეს. მნიშვნელოვანია. ანუ ეს ხო რაღაცა ობიექტს აბრუნებს და მე ამ ობიექტიდან ჩვენ შეგვიძლია მაგალითად ვიზ მეთოდი გამოვიძახოთ, როგორც წეგან გამოვიძახეთ და კიდევ ერთი სხვა მეთოდი, რამდენიმე მეთოდი შეგვიძლია. იგივე რაღაცების გამოძახება, რაც ამ view-დან შეგვიძლია. შეგვიძლია აი ამ compose მეთოდს რო view-ს ვადი გადაეცემა იქიდანაც. ანუ იგივე ტიპის ობიექტია და გადაეცემა, ну, ამ შემთხვევაში ვიძახებთ ვიზ მეთოდს, რომელიც აი ესეც count, ну, რაღაცა სხვა შეგვიქნის, რომელიც შემდეგ ამ view-ში შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. ანუ ეს compose-ი გამოიძახება მანამ, სანამ blade-ი დაიწყებს დარენდერებას. ხო, ანუ ჯერ გამოიძახება ეს compose-ი, ესე იგი ეტყვის blade-ს, რომ ესეთი სვადი გააქშენ და მერე blade-ი იწყებს დახატვას. Ну, მაგალითად, ну, აქ ახლა იმიდან მოდის, რა ქვია, მასთა ბაზიდან მოდის ეს რაღაცა მოდელების ფუნქციონალს იყენებს, მაგრამ ჯერ ეგრეთ ჩვენ არ გაგვიულია, ამიტომ ხელით გადავცეთ რაღაც რიცხვი. ერთად ერთი გვჭირდება ისევ აი ამ illuminate view views ფასადის გამოძახება. ესე მეერად შევდავქვით, ესე იგი user composer class. აქვს ნით
compose ფუნქციას. ამას გადაეცემა როგორც თქვით, ესე იგი view ტიპის რაღაცა view ცვლადი, რომელიც არის ჩვენი views ინსტანცია, რომელიც უნდა დარენდერდეს მიმდინარე request-ზე და ამ view-დან ესე იგი ვიძახებთ with methods. რომელსაც ვეუბნებით, რომ შენ გაქვს რაღაც account ცვლადი, რომელიც არის რაღაცის ტოლი. და ესე იგი, აი ამ ხო, ნუ ამას საიდან წამოიღებ? უკვე შენზე არ დამოკიდებული ამ ფაილის შიგნით ნებისმიერი ლარაველის, ასე ვთქვათ, ფუნქციონალი რაც არის, მაგაზე ცნობა გაქვს რა, შეიძლება ბაზიდან წამოიღო, შეიძლება სხვა რამე ლოგიკით დააგენერირო ეს რიცხვი. Ну, რა თქმა უნდა, ეს ვიზი შეიძლება ბევრჯერ გამოიძახო და ბევრი ცვლადები დაამატო ესეთნაირად. ამის რეგისტრაცია ხდება, იცი სა, ამის რეგისტრაცია ხდება მოდი აპ სერვის პროვაიდერში დავამატოთ, აქ ამატებს ცალკე სერვის პროვაიდერი აქვს შექმნილი, კომპოზერ სერვის პროვაიდერი, ეგეც სერვის პროვაიდერი სტანდარტულად ჩვენ არ გვაქვს. მოდი აპ სერვის პროვაიდერში დავამატოთ, დროებით არაფერი არ შეიძლება. ხო, აქ ნუ მოკლედ ამ კომპოზერის რეგისტრაციის ორი ვარიანტი არსებობს. ნუ ერთი რო ცალკე კლასი შევქმნა, როგორც ახლა ჩვენ გავაკეთეთ, და მეორე რო ესეთი ანონიმური ფუნქცია გადასცე. Ну, დაახლოებით იგივე რაღაცა როუტების შემთხვევაში, შეიძლება პირდაპირ როუტის შემთხვევაში პირდაპირ ფუნქცია გადასცე, რომელიც view-ს დააბუნებს და შეიძლება კონტროლერის მისამართი გადასცე. აქაც შეიძლება პირდაპირ ფუნქცია გადასცე ან რაღაცა კლასის მისამართი უთხრა, რომელშიც compose მეთოდი გამოიძახება, როგორც აქ ეს ფუნქცია იძახება ისინი. ორი ეს და ეს იგივე პაკეტებს რა საბოლოოდ. Ну ту ერთი და იგივე compose-ი ფუნქციონალი ბევრი view-ის გინდა, ჯობია რომ ცალკე კლასში გაიტანო და შემდეგ ესე გამოიძახო რამდენი view-ს წინ. ეს არის ფაილის სახელი, რომ ანუ რომლისთვისაც უნდა გამოიძახებოდეს ეს compose ეს მეთოდი. ეს არის blade php-ის გარეშე ფაილის სახელი. ანუ როცა გამოვიძახებთ, ესე იგი კოდში ნებისმიერი ადგილიდან არ აქვს მნიშვნელობა საიდან, გამოვიძახებთ profile blade php ფაილის renders, სანამ რენდერი დაიწყება, მანამდე გაეშვება აი ამ კლასის compose მეთოდი, რომელიც დაამატებს რაღაც ცვლადებს და შემდეგ დარენდერდება იმ ცვლადის იმ მნიშვნელობებით ესეთი ფაილი. ანუ აქ ამატებთ ესეთ რაღაცას view compose, ხო? Composer. და გადაეცემა პირველ პარამეტრად გადაეცემა ესე იგი ფაილის სახელი და მეორე პარამეტრად გადაეცემა კლასის მისამართი. ანუ ჩვენ გვაქვს აქ მოდი გადავცეთ welcome-ს. Welcome-ს გადავცეთ და კლასის მისამართი იქნება პრინციპში იგივე, რომ ჩვენთან იყო user composer. ესე ხო? და აქედან ვქნით აქედან ვქნით რაღაც count slots და welcome blade-ში მოდი გამოვიძახოთ ეგეც. და შედეგი მივიღეთ, ხო? ანუ
ესე იგი, ეს ფუნქციონალი გლობალურად ყველა views კი არ მივამაგრეთ, როგორც პირველ შემთხვევაში. აი მხოლოდ ამ, ესე იგი, welcome blades როცა გამოვიძახებთ, მხოლოდ ამ welcome blades twist, welcome blades დარენდერებამდე გამოიძახება. ეს ან ესე იგი მეორე ვარიანტი რა იყო, ჩვეულებრივი ფუნქციით. აი ესე ფერად. ამასაც ვიღა დაეცემა და იდეაში ხო ალბათ მაგალითად რო დაგვეწყო უკვე გაიქნებოდა ეს უფრო მარტივია. ანუ როგორც აქ ვაკეთებთ ეგეთ რაღაცას, მხოლოდ იგივე მოხდებოდა მხოლოდ ამ ფაილის გამოძახების დროს, ანუ როცა ამ ფაილის დარენდერებას შეეცდებოდა blade. ორივე მარტივი ვარიანტია პრინციპში. გაიკითხები ხო არ გქონდა რამდენად გასაგები იყო ძალიან ხო გართულდა ეს ერთი ახსნით რთულია გაგება თუ იმასე რა პრაქტიკაში არ გამოიყენა. ძირითადად მაინც თუ იმას ხენი და კაი. აი მოდი აი ამ სესიის ფუნქციონალს გადავხედოთ. უცბად ესეც ძალიან მარტივი დიაში მარტივად ხდება საკმაოდ სესიებთან მუშაობა. Ну PHP-ში Laravel-ის გარეშე ვიყენებდით ესეც session global massives, აქედან key-ებით ვიღებდით სესიის ინფორმაციას, რასაც გვინდოდა. Ну როგორც სხვა input data-ის შემთხვევაში, აქაც სპეციალური ისე არსებობს, როფია მეთოდები არსებობს სესიასთან სამუშაოდ. Ну ორი ვარიანტია, რომ ერთი გამო ისევ აი ამ request ცვლადიდან გამოვიძახოთ session მეთოდი და შემდეგ გამოვიძახოთ get მეთოდი, რომელსაც გადავცემთ სესიის key-ს სახელს. ეს request-ი ისევ ის request-ია თავიდან, რაც გქონდა საუბარი. ერთი ვარიანტი არის ეს, რომ დავუშვათ კონკრეტულად ერთი item-ი წავიკითხოთ სესიიდან და მეორე არის, რომ გლობალურად აი სესიის გლობალური ფუნქცია გამოვიძახოთ, რომელსაც ქვია სესია და იმას გადავცეთ პირდაპირ key. რასაც გადავცემდით ზემოთ. სესიის შენახვა Laravel-ის შემთხვევაში, ну რამდენიმე ვარიანტი არსებობს. საც შეიძლება სესია შევინახოთ. ერთი, რომ ფაილურ სისტემაში შევინახოთ და ამ შემთხვევაში ესე იგი მოხდება მაგის შენახვა storage framework sessions მისამართზე. Storage framework sessions. აი ამ მისამართზე მოხდება შენახვა, ესეთი ფაილები შეიქმნება, ყოველი რამდენი სესია შეიქმნება საცაკი მომხმარებლებისთვის, იმდენი ესეთი ფაილი შეიქმნება და შეგნით ესეთი ინფორმაცია იქნება შენახული. ამ ინფორმაციაზე ცდომა მომხმარებელს პირდაპირ არ ექნება, ანუ აქ ფაილში რა წერია, მაგას ვერ წაიკითხოს, რა თქმა უნდა. სერვერმა იცის, ხოლო ეგ რა არ შემიჩაწერი. მეორე ვარიანტია, რომ cookie-ში თვითონ მომხმარებელს კომპიუტერშივე შევინახოთ ეს ინფორმაცია უნდა დაშიფრულად. მოხარებს არ ექნება რედაქტირების საშუალება, უბრალოდ საშუალება ექნება, მაგრამ არავალიდურად ჩაითვლება შემდეგ ეს ინფორმაცია და აღარ წაიკითხავს ამას Laravel-ი. უფრო ამ ორ მიდგომაზე უფრო მეტად გავრცელებული არის აი ეს ორი ვარიანტი, რომ შევინახოთ მონაცემთა ბაზაში, დაუშვათ MySQL-ში ან Namecache და Redis-ი, ანუ ესეც მონაცემთა ბაზის ვარიანტებია, უფრო გამარტივებული, ან key value მონაცემთა ბაზები არის, რომელიც ძალიან შეიძლება გამოიყენება მაგალითად იგივე სესიების
შესანახად ან უფრო მარტივი ფუნქციონალი აქვს და გაცილებით უფრო სწრაფი არის ვიდრე MySQL მაგალითად. და ნუ Redis-ი ძალიან ხშირად გამოიყენება მაგალითად CSS-ების შესანახად. Ну, სატესტოდ და მარტივი საიტისთვის, ნუ დავხედოთ ფაილური სისტემაც შეიძლება გამოგადგეს, ну, როცა ეს სერვერზე არის მხოლოდ საიტი გაშვებული, როცა რამდენიმე სერვერზე არის და გაშვებული, მაგ შემთხვევაში ან მომცემთა ბაზა გვინდა, ან AES MKH და Redis ერთ-ერთი ამ ორდან ერთ-ერთის არჩევა, იმიტომ რომ ანუ ცალცალკე სერვერებზე არ მოხდეს მომხმარებლის ინფორმაციის შენახვა, მხოლოდ ერთ სერვერზე და მეორეზე არ იყოს დაუშვებ და ეგეთი რაღაც პრობლემა რო არ ქონდეს. ხო, ну თუ MySQL-ში შენახვას გადავწყვეტ, აქვე არის რა სტრუქტურით უნდა შეიქმნას table, რა სვეტები უნდა კონდეს და რა ტიპის უნდა იყოს თითოეული სვეტი. თვითონ გაძლევს ზაკოც, რომელსაც გაუშვებთ და შეგვიქმნის sessions tables. ну ეს ამ სინტაქს შემდეგ ლექციებზე გავარჩევთ, ეს რა როგორ მუშაობს ეს კოდი. ну Redis-ის შემთხვევაშიც თავისი ინსტრუქცია მოყვება. შეკნა როგორც მაგის ხელით დაწერა აქ ჩვენ არ გვჭირდება ავტომატურად, როცა web middleware-ის შიგნით მუშაობთ, სესიის შექმნა ავტომატურად ხდება, ანუ ავტომატურად ეს შექმნილი არის სესია. აი, web middleware-ის შიგნით გვაქვს middleware start session, ესეთი middleware. ანუ სანამ რომ უტანდე მივალთ, ერთ-ერთი middleware-ი ზუსტად მაგას აკეთებს, რომ startავს session-ს. აი, window-ების შიგნით. Дай Ну, а, в принципе, session start я карц იქნება, именно то, შეიძლება native session-ებს საერთოდ არ ვიყენებდეთ. Ну, файлში როცა იწერება session start-ი შეიძლება არ დაგჭირდეს საერთოდ. იმის მიხედვით, რომელ drivers ვიყენებთ. მაგის მიხედვით ხდება CSS ინიციალიზაცია. თუ native CSS-ს არ ვიყენებთ, რაც PHP-ს მოყვება, ხო? მაგ შემთხვევაში session start-ის შესაბამისად არ გვჭირდება. და ნუ ორი ოპერაცია რაც შეგვიძლია როს ან CSS-ის შექმნის ან ზოგადად აი ამ step-ის გავლის შემდეგ მონაცემთა ბაზის ხარის გავლის შემდეგ გავაკეთოთ, არის რომ დავიკითხოთ ამ CSS-დან ინფორმაცია და აქ არის ორი ვარიანტი, ხო? ანუ request session get-ი და პირდაპირ session და key-ის სახელი. აკაც ორი ვარიანტია, ესე იგი get to უბრალოდ get შეგვიძლია გადავცეთ key, რომელიც საკითხვა გვინდა და მეორე პარამეტრად შეგვიძლია გადავცეთ default მნიშვნელობა, ესე იგი თუ ესეთი key, ესეთი სახელი CSS-ში არ არის ინფორმაცია, სტანდარტულად ეს მნიშვნელობა დაბრუნდება. ანუ default მნიშვნელობა არის ამ key-ისთვის. და ხო, და შეგვიძლია ჩავწეროთ CSS-ში რაღაცა ინფორმაცია. ანუ იგივენაირად, ესე იგი აქაც ვიძახებთ key-ს და გადავცემთ თუ გვინდა default მნიშვნელობას, მაგრამ თუ CSS-ის ფუნქციას გადავცემთ ესეთ ესეთნაირად პარამეტრს, ანუ
passive-ს გადავცემთ, სადაც key value წვლილები გექნება, ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩაწერა გვინდა და არ წაკითხო. ანუ სესიაში ჩაიწერება ესეთი key, აი ამ ნიშნულობით, რაც აქ არის. იგივე პრინციპი არის აი ამ request session request session-ის შემთხვევაშიც. request უფრო სწორად ხო, აქ არის sessions პირდაპირ შეგვიძლია გადავცეთ და request session-ის შემთხვევაში გვაქვს get და put მეთოდები ხო? და put როცა ვიძახებთ გადავცემთ ორ პარამეტრს keys ის შეიძლება გვინდა და მნიშვნელობას გვინდა რომ გადავცეთ. შემოწმება შეგვიძლია თუ არის ესეთი ელემენტი სესიაში და ეს არის მაგალითად რომ მთლიანი ინფორმაცია წაიკითხოს ყველა კონკრეტულად ერთი რომელიმე keys ინფორმაცია კი არა ყველა როგორც request all-ს ვიძახებდით და request შეიძლება ყველაფერს ბეჭდავ და ეს სესიაში რაც გვაქვს შენახული ყველაფერს დაბეჭდავს ასევე სახით. სესიების თანმშრომლობა ჩვენ მე კიდე დაგჭირდება როცა პრაქტიკულად არის პატარა საიტის კეთებას დავიწყებთ და ბაზმას და ბაზის შექმნა როგორ ხდება ეს რომ მასთან ბაზის შევინახოთ ეს ინფორმაცია და მე ანუ როგორ ვიმუშაოთ ამ ინფორმაციის ჩაწერა საკითხაზე მაგას უკვე პრაქტიკულად ნახავთ. ძირითადი ვარენი ძირითადი ეს ყველა სესიებიც უცხო გუთქვა. კაი, მე მგონი საკმაოდ ბევრი ახალი რაღაც გავიარეთ დღეს და მეტი მეცავა იმას ვის blade to blade-ზე შემდეგი ლექციიდან გადავიდეთ და